government's grasp of the SCM recorded. იუსტიციის სამინისტროს დანაშაულის პრევენციის ცენტრი გახლავთის სიპი, რომელიც კოორდინაციას უწევს სახელმწიფო სტრუქტურებს შორის იმ საქმიანობას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან თემას, არასრულწლოვანთა დანაშაულის პრევენციას ეხება. UNICEF-თან ერთად ჩვენ მუშაობთ უკვე რამდენიმე ხანია და დღეს გვაქვს გაერთიანებული შეხვედრა იმისთვის, რომ სახელმწიფო სტრუქტურებმა შევიმუშაოთ სამოქმედო გეგმა არასრულწლოვანთა დანაშაულის პრევენციის სფეროში, იმისათვის, რომ ის პრევენციული ღონისძიებები, რაც ყველა სამინისტროს მიერ სფეროების დამიხედვით ტარდება, ერთ დოკუმენტში მოექცეს, გახდეს უფრო ეფექტიანი და ჩვენ სახელმწიფომ შევძლოთ ვიზრუნოთ უფრო ხარისხიანად იმ არასრულწლოვნებზე, ვისაც შეიძლება ჰქონდეს კანონთან კონფლიქტი, აღკვეთოთ ეს მანამ, სანამ ისინი დანაშაულს ჩაიდენენ და პრევენციაზე გავაკეთოთ აქცენტი, ვიდრე რეპრესიაზე. მოგეხსენებათ, სახელმწიფოში არასრულწლოვანთა დანაშაულის პრევენციის კოორდინება დავალებული აქვს საქართველოს იუსტიციის სამინისტროს, ხოლო UNICEF-ისა და საქართველოს მთავრობის შეთანხმებით არასრულწლოვანთა დანაშაულის პრევენციის სამოქმედო გეგმის შექმნის კოორდინირება დავალებული აქვს დანაშაულის პრევენციის ცენტრს. დღევანდელი შეხვედრა სწორედ ამ სამოქმედო გეგმის შედგენის პროცესისთვის საფუძველის ჩაყრაა და სამომავლო ღონისძიებების დაგეგმა. იმედი გვაქვს, უწყებათაშორისი კოორდინაცია ძალიან ეფექტურად წარიმართება.